ამიერკავკასიის ექიმთა ლიგამ კოვიდ-19-ის წინააღმდეგ ბრძოლაში ჩართული მედიკოსების და სამედიცინო დაწესებულებები დააჯილდოვა. ცერემონია თბილისში გაიმართა. ქუთაისიდან ჯილდო ნომინაციაში სამედიცინო სფეროში გაწეული 9 წლისთვის მეოთხე შერეული პოლიკლინიკის დირექტორს ნინო ჩალაძეს გადაეცა. სამედიცინო დაწესებულება უხილავ მტერთან ბრძოლაში გასულ წელს ჩაერთო. ამჯერად კლინიკაში ვაქცინაციის პროცესი მიმდინარეობს. Professionally, წარმატება ნებისმიერი ადამიანის ცხოვრებაში არის უდიდესი მონაპოვარი, მაგრამ როცა ეს ჯილდო გეკუთვნის არა მარტო შენ, არამედ მთელ კოლექტივს, უფრო მეტად გაძლიერებს და უფრო მეტად გინდა რომ იყო მობილიზებული, აკეთო ბევრი სიკეთე. ეს ჯილდო ეკუთვნის ქუთაისის მეოთხე შერეული პოლიკლინიკის ოჯახის ექიმებს, რომლებიც თავდაუზოგავად იბრძოდნენ COVID-19-ის წინააღმდეგ. Მე მადლობას ვუხდი მათ, განსაკუთრებით ოჯახის ექიმებს, იმ უძილო ღამეების, იმ თანგაწირული შრომისთვის. Დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამიერკავკასიის ექიმთა ლიგას პირველ რიგში, ჯანდაცვის კომიტეტს და თბილისის მერიას, რომ ქვეყნის მასშტაბით ჩვენ ვიყავით წარმოდგენილი ერთადერთი პირველადი ჯანდაცვა და მადლობა ამ ყურადღებისთვის, ამ დაფასებისთვის და ჩვენი შრომის შეფასებისთვის.